რეალურად დღეს ამ ქვეყნის მართვარი ჩაბარებული სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციებზე. ამ ქვეყანა იმართება ესე. რაღაცები გავაკეთოთ, რომ მაგალითად ევროკავშირის რეკომენდაციები რაც არის, არ ვაწყენინოთ იმათ, ისინი თუ გვეუბნებიან, სწორია და მოდი გავაკეთოთ. ხო, ნატოსგან, ნატოსთან გვაქვს ყოველ წელს რაღაცა ვალდებულები, მოდი არ ვაწყენოთ, რაღაცები გავაკეთოთ ნატოსთან იმართებაში. სავალუტო ფონდთან გვაქვს რაღაცა, ვალუტო ფონდი გვიჩნევს რაღაცებს ზითად იდიოტობებს, მაგრამ ნუ სავალუტო ფონდია და როგორ შეიძლება ეხლა ეგეთ ავტორიტეტს ნუ იყო ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელიც დედასაგინებდა, მაგრამ ეგ ადამიანი ცოცხალი აღარ არის. მაგრამ ნუ აი იმას, სოფლიო ბანკი არის, აი მათა გვაქვს რაღაცა ესეთი პატარ-პატარა ვალდებულები და აი ესე წვალები ზოზინით ამით იმით ნელ-ნელა მართლა მივჩოჩავ წინ მართლა. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ ეს ქვეყანა წავიდეს სწრაფად წინ, ფეხზე უნდა გვეკიდოს ესენი ყველა ვინ ჩამოთვალე, უნდა გვადადებდეს ხოლმე და ხოლმე სწრაფი განვითარება.